რაკენი გაყიდა შენი ძველი მანქანა? არა, არ იყიდება. უკვე არანაირ ფასად მანქანის მყიდველი საერთოდ აღარ ამიჩანს. თან ამახალსაც დიდად ვერ ვიყენებ. სახლიდან მიწევს მუშაობა და ძველიც მალე ჯართად იქცევა. რა ვქნა, არ ვიცი. Sparrow Holdings-ში მიდი, უპრობლემოდ იყიდე შენი მანქანა. თან ძალიან კარგ ფასად. ფული რამდენიმე თვეში გადამიხადეს, მაგრამ ეგ უკეთესიც გამოდგა. იმ წუთას მაშინვე მივახარჯებდი და ახლა რომ ჩამერიც ხამ კრიზისის ფონზე, გვერდზე გადავდები და გულშვიდად ვარ, თავს დაზღვეულად ვგრძნობ.